მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერში არის გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ულტრაბგერით გამოკვლევაზე. რატომ არის ულტრაბგერითი გამოკვლევები მნიშვნელოვანი ჩვენი ორგანიზმისათვის? საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში სახალციხის შპს ფირმა ლელას დირექტორი ექიმი რადიოლოგი დალი ქოზაშვილი გვეტყვის. მოგესალმებით ქალბატონო დალი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დიდი მადლობა რომ მოიპატიჟეთ თქვენ გადაცემაში, მოხარული ვარ რომ თქვენის გადაცემა უკვე წლის გავალობაში გადის და მიხარია რომ თქვენი გადაცემა ძალიან პოპულარულია ჩვენ სახლობაში და მინდა გისურვო წინასწარ წარმატებები გადაცემის გაგრძელებაში. ეხლა დავუბრუნდით ჩვენ ახლა რა შეიძლება ულტრაბგერით გამოკვლევებს, რა არის ულტრაბგერითი გამოკვლევა პირველ რიგში რომ აუხსნათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს? დიახ, ესე იგი მე მინდა ჯერ დავიწყვემით რომ ულტრაბგერით გამოკვლევას კიდე სხვადასხვა დასახელებები აქვს. ეს შეიძლება იყოს დაერქვას როგორც სონოგრაფია, როგორც ეხოსკოპია, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის ერთი და იგივე გამოკვლევა. ეხოსკოპიის გამოკვლევას ჩვენ უძახით, ეს ინსტრუმენტალური გამოკვლევა არის, რომლის მიერ ჩვენ ვიკვლევთ ორგანიზმის ქსოვილებს გადამწოდის მიხედვით და ვღებულობთ გამოსახულებას ეკრანზე. იმის მიხედვით მე უკვე ექიმი, ულტრაგერ დიაგნოსტიკის ექიმი, ანუ რადიოლოგი უკვე წერს უკვე დასკვნას. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ამ დასკვნის მეშვეობით ექიმ ეხოსკოპის არ აქვს უფლება, რომ საბოლოო დიაგნოზი დასვას. ეხოსკოპი არის დიაგნოსტიკის ესერთი თანამედროვე ინფორმატიული და ხელმისაწვდომი საშუალება. მისი უპირატესობა წარმოადგენს მაგის არაინვაზიურობას, რაც ნიშნავს გამოკვლევის დროს კანზე და სხვა ქსოვილებზე არ ხდება მექანიკური ზეწოლა. გამოკვლევა არის დაკავშირებული რაიმე ტკივნილ ან სხვა არასასიამოვნო შეგრძნებებისაგან. ულტრაბგერით აპარატში გამოიყენება მაღალსიხშირიანი დრეკადის ხივები, რომლებსაც არ ასახავს ბიოლოგიურად აქტიური მანუზებული თვისებები. ამიტომ ეს მეთოდი არ არის ორგანიზმში სახიფათო ბიოლოგიური თვალსაზრისით. მას არ გააჩნია წინააღმდეგ ჩვენებები და ამიტომ შესაძლებელია გამოიყენოს პედიატრიაში, მიან გინეკოლოგიაში, ოფტალმოლოგიაში, სათესლე ჯირკვლების დიაგნოსტიკაში და ასე შემდეგ. არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ გამოკვლევა შეიძლება ჩატარდეს ყველა კლასიკურ კორონარულ აქსილარულ საგიტალურ ჭრილებში და ნებისმიერ პირი ფუნქციაში. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს რო თქვა ძალიან მოკლედ, ეს ულტრაბგერითი გამოკვლევები ადამიანის ორგანიზმისათვის არ არის საშიში. არანაირ საშიშებას არ წარმოადგენს, ამიტომაც შეიძლება ძალიან მოკლე პერიოდშიც განმეორდეს ეს გამოკვლევები. რით არის მნიშვნელოვანი ეს გამოკვლევები? რას უწყობს ხელს ადამიანის ორგანიზმში? აი, დიახ, ეგ პასუხი რო გაგცეთ, მე მინდა ჯერ მივაქცი ყურადღება, რომ ამჟამად ულტრაგერტი გამოკვლევა გამოიყენება მრავალ მიმართულებაში. ეხლა მე ჩამოგიტვლი და მე ეტაპობრივად განიხილო თითო მიმართულება. ეს არის ინტრაოპერაციული დიაგნოსტიკა, გადაუდებელი დიაგნოსტიკაში პოსტოპერაციულ კვლევებს ვატარებთ, გეგმიური კვლევები, მონიტორინგი, სკრინინგი და მანიპულაციების შესრულება. ნელა ჩამოყალიბდა თითოულზე. ინტრაოპერაციო დიაგნოსტიკაში მე მინდა გითხრათ, რომ დიდი მნიშვნელობა აქვს ულტრაბგერით გამოკვლევას, იმიტომ რომ პირველადი დიაგნოზს ავჩვენ ექიმი რადიოლოგები. ჩვენ ამის მიხედვით უკვე ვდგავ დიაგნოზს, ეს რასთან გვაქვს საქმე? არის ეს ქსოვილში რაიმე ქსოვილოვანი წარმონაქმნი არის, სითხოვანი წარმონაქმნი არის, რაიმე კენჭოვანი დაავადება არის, გადაუდებელია თუ გეგმიური არის? იმის მიხედვით უკვე ჩვენ მე ეტაპობრივად უკვე ვაგზავნით პაციენტს ამა თუ იმ ექიმთან ან სპეციალისტთან ან კლინიკაში. ხშირად არის, რომ თვითონ წამყვანი სპეციალისტები გვიგზავნიან პირველად გასიჯვაზე ექიმ რადიოლოგებთან, რომ პირველადი დასკვნა გამოვიტანოთ ჩვენ და მაგით მიამაყება, რომ მეც ვარ ექიმი ეხოსკოპისტი და ჩვენ
რეგიონში ხდება მარტო გადაულობა სიტუაციაში კი არა, არამედ ხდება უფრო ხშირად კიდევ ვაკეთებთ მონიტორინგს ანტრაგერით გამოკვლევებში ვატარებთ კიდე მიან გინეკოლოგიაში როც არის დაზიანება პლევრის ზღვის მუცლის ზღვის არსებობს კიდე გეგმიური კვლევები აი გეგმიურ კვლევებს რას ჩვენ უწნით ეს არის როცა პაციენტი ერთხელ უკვე მისული ექიმთან იყო გამოკვლეული ეხოსკოპიურად და უკვე მისი ექიმი უკვე გეგმავს რამდენ ხანში მოუწევს კიდე პაციენტს გეგმიური გასინჯვა პაციენტმა უკვე იცის, რომ ეს შეიძლება მაგას დაჭირდეს გამოკვლევა 6-ში ერთხელ თუ წელიწადში ერთხელ. ქალბატონო დალი, თქვენ ისაუბრეთ გადაცემის დასაწყისში იმაზე, რომ ეს ულტრავიოლეტის სხივები ადამიანზე ზემოქმედებას არ ახდენს, მას უარყოფით ზემოქმედებას არ ახდენს და შესაბამისად ალბათ არც ასაკზე იქნება ეს დამოკიდებული, ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია ჩაიტაროს ეს გამოკვლევები. საინტერესოა ორსულებთან დაკავშირებით რომ გვესაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანი აუცილებელია ხშირი გამოკვლევების ულტრაბგერითი გამოკვლევების ჩატარება საზოგადოებაში ხშირად არსებობს ხოლმე ასეთი მოსაზრებაც რომ არ შეიძლება და ეს ნაკოფზე ცუდა დაისახება. თქვა რას გეტყვით ამაზე ქალბატონო დალი? მე მინდა თქვა რომ ეს ძალიან პოპულარული ულტრაბგერითი გამოკვლევა მიანობაში აუცილებელია 9-თვის პერიოდში, ანუ ორსულობის პერიოდში 4 ეხოსკოპიის გამოკვლევა. პირველი გამოკვლევა საოცილებელია, რომ დავადგინოთ არი თუ არა საშულოსნო ზღვრში ორსულობა. იმიტომ რომ არის შემთხვევები, როცა პაციენტს გონია რომ ორსულად არ და სინამდვილეში ორსულად არ არის. შეიძლება იყოს ეს პათოლოგია, როგორც გარეორსულობა, რაიმე მენსტრუაციის დარღვევა. ამიტომაც პირველი ეხოსკოპიური გამოკვლევა უნდა ჩატარდეს, რომ დავადგინოთ არი თუ არა საშულოსნო ზღვრში ორსულობა. მეორე უკვე ტარდება სკრინინგი. ეს უკვე არის მე-11 კვირამდე, ეს აუცილებელია ტარდება ყველა ორსულს ეკუთვნის ეს გამოკვლევა, რომ დავადგინოთ ნაყოფის კისრის ნაკეთის ან ნაოჭის სისქე, რომ ამით შეგვიძლია დავადგინოთ არი თუ არა რაიმე გენეტიკური დაავადება. მესამე გამოკვლევა ტარდება მე-24 კვირას და ბოლო გამოკვლევა ტარდება 32-36 კვირაზე. ეს 4 აუცილებელია, მაგრამ საკმარისი არის, მაგრამ თუ ორსულ ქალს გააჩნია რაიმე გართულება ან ნაყოფის ხრივ ან დედის ხრივ, აუცილებელი ხდება დამატებითი გამოკვლევა.
ჩვენ ახლა რადგან ულტრაბგერითი გამოკვლევა სახიფათოა ორგანიზმისთვის, ჩვენ უკან უკვე აღარ ვიღებთ იმ გამოკვლევაზე, მთავარია რომ ჩვენ გამოკვლევა დადებითი შედეგი გამოიწვიოს ორსულის და ნაყოფის გამოკვლევისას. ეს შეიძლება იყოს მერე კვირაში ერთხელ, ორ კვირაში ერთხელ, მაგრამ ამასაც მინდა კიდევ ერთხელ განსაზრო, დამოკიდებულია უკვე თვითონ ორსულის პატრონაჟის მიანის მიერ. აი არ მიმაჩნია სწორე, რომ აი ორსულს რამდენჯერაც მოისურვებს მივიდოს სიხსკობის გამოკვლევაზე, ან კიდევ რატო არ მომწოს კიდე ხშირად რო დადიან, აი ორსულ ქალებს ალბათ კიდე ჩვევა, რომ სქესის გულისთვის მოვიდნენ, აი ზედმეტად გადაიღონ ულტრაბგერითი გამოკვლევა. ამის მის ახლა რომ ყველას აინტერესებს სქესი, მაგრამ სქესის დადგენა შეიძლება უკვე მეორე ტრიმესტრში, შეიძლება დადგინდეს 20-24 კვირის შემდეგ უკვე ნაყოფის სქესი. ამიტომაც დამატებით 20 კვირამდე მოსვლა ორჯერ სამჯერ ულტრაბგერით გამოკვლევაზე, თუ ჩვენება არ არის აუცილებელი. ეხლა თანამედროვე ეხლა აპარატებში არის ეხლა გამოკვლევა, რომელსაც ჩვენ უძახით 3 და 4 დღეს. ძირითადად ამ ეტაპზე, პირველ ეტაპზე, ოსო ქალს ჩვენ ვიკვლევთ ორ გასამილებელ ჭრილში. ეს გულის ხმებს ეს ეს ორი, ესე იგი ჩვენ ვხედავ სიგრძეს და სიგანეს ნაყოფს. სიღრმეს ჩვენ ნაყოფი აქ არ ვითვალისწინებთ. 3-დე ჩვენ უძახით უკვე იმ გამოკვლევას, როცა ჩვენ შეგვიძლია ნაყოფის სამგანზომილებიანი წარმოქმნა გავაკეთოთ ეკრანზე. და 4-დეს უკვე ჩვენ უძახით იმას, რომ დროს ფაქტორში უკვე ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ნაყოფი მოძრაობაში. მე მინდა თქვა, რომ ჩემი ეს აზრია, რომ ორდ გამოსახულებას ორსულ ქალებში ნაყოფის ბევრად ამ ეტაპზე მნიშვნელობას მე ვხედავ, ვიდრე 3-დე განზომილობას. იმიტომ რომ ამ ეტაპზე უფრო მეტ ინფორმაციას შევპოულობთ ორ განზომილებიან გამოკვლევებში. 3-4 განზომილებიანის სავალდებულო არის, როცა ჩვენ უკვე რაიმე პათოლოგიას ვხედავთ ორ განზომილებიან გამოკვლევის დროს. არამ შეიძლება ჩვენი ორსულები უნდა თავისი ნაყოფის გარეგანი გამოსახულება ნახონ, ამიტომაც იწვევენ ინტერესს და ჩვენების გარეშე იკეთებენ 4D ულტრაბგერით გამოკვლევას. ეს თანხებთანაც არის დაკავშირებული, მაგრამ თანხების გარდა რამდენად საზიანოა კიდე ნაყოფი? საზიანო არ არის ეს, დიახ ახლა, მაგრამ შირი 4D მე მგონი საჭირო არ არის ახლა გამოკვლევა. ამიტომაც მე მინდა მიმართო ჩვენ მიან გინეკოლოგს, რომ უფრო მეტი, უფრო სწორედ ორსულ ქალებს, რომ მეტი მეტად დაუჯეროთ თავის მიანებს, რომ ორსულობა კარგად წარიმართოს. თქვენ ძალიან კარგად ჩამოგვიყალიბეთ, ქალბატონო დალი, გეგმიურად და როგორ უნდა მოხდეს პერიოდულად გამოკვლევები სხვადასხვა ორგანოებზე. გარდა სხვადასხვა დაავადებებისა, თუნდაც ორსულობის გარდა, ზოგადად თუ არის აუცილებელი პროფილაქტიკის მიზნით, მაინც და თავის დაზღვევის მიზნით, ექიმ რადიოლოგთან სტუმრობა და ულტრაბგერითი გამოკვლევები და ძირითადად რა შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს გამოკვლევები? მინდა ჩემ გამოცდილებიდან თქვა და მე ვმუშაობ უკვე ულტრაბგერი დიაგნოსტიკაში უკვე 20 წელიწადია, იშვიათია, როცა პაციენტი მოდის თავის ნებით გამოსაკვლევად. უფრო ხშირი არის, როცა პაციენტები მოდიან გადაუდებელ სიტუაციაში, როცა რამე შეტევავთ, რამე აწუხებთ, მაშინ მოდიან. და აი ესე რომ წელიწადში ერთხელ მოვიდნენ, ეგრეთი რამე იშვიათი არის. და მოხარული ვიქნები, რომ პაციენტებმა მაინც წელიწადში ერთხელ მოახერხონ მივიდნენ ულტრაბგერით გამოკვლევაზე, იმის გამო, რომ ვით უფრო ჩვენ ადრეულ პერიოდში დავადგენთ რაიმე პრობლემას, რაიმე დაზიანებას ნებისმიერ ორგანოში, იმ უფრო მეტად ჩვენ გვექნება დიდი შანსი, რომ პაციენტი გამოაჯამრთელოთ. არსებობს კიდევ ასეთი გამოკვლევა, მაგას უძახით უკვე სკრინის გამოკვლევას. სკრინინგის გამოკვლევა საქართველოში ძალიან პოპულარულია. ეს არის სკრინინგი ქალებს 40 წელზე ზევით. ამ სკრინინგს ჩვენ კერდის, ანუ სარძევე ჯირკვლის გამოკვლევებს უძახით, რომ გამოვიკვლიოთ არის თუ არა რაიმე პრობლემა სარძევე ჯირკვლებში. არსებობს კიდევ წინამდებარე ჯირკვლის, ანუ პროსტატის სკრინინგი, ფარისებულ ჯირკვლის, მაგრამ ხანდახან ეს მისაწვდომი რაიონის მოქალაქებისთვის არ არის. უფრო მეტად ეს არის უფრო დიდ ქალაქებისთვის. სასურველი იქნება, რომ ქალაქის მერი
მაც გაითვალისწინოს ეს თხოვნა და როგორმე წელიწადში ერთხელ მაინც ჩავატაროთ სკრინინგი ქალებში 40 წელზე ზევით, რომ გამოვიკვლიოთ სარძივე ჯირკვლის სიმსივნურ წარმონაქმნების არსებობას და მამაკაცებზე 50 წელზე ზევით წინამდებარე ჯირკვლის გამოკვლევებისათვის. სასურველი იქნება, რომ მაგათ მაწუწმინდონ ჩვენი გადაცემა და გაიზიაროთ ჩვენი მოსაზრება. ძალიან კარგი. ზოგადად ზუსტი დიაგნოსტირება თუ ხდება ხოლმე, თუ რაიმე ცდომილებები ხო არ შეიძლება იყოს ულტრაბგერით გამოკვლევებში, თუ ზოგადად ეს აპარატზეა დამოკიდებული და მის ხარისხზე ასე ვთქვათ. დიახ, აპარატზეც არის დამოკიდებული და ექიმის სპეციალობაზე არის დამოკიდებული და კვალიფიკაციაზე. აი ძალიან სწორი შეკითხვა იყო, შეიძლება პაციენტები რომ მოდიან, თქვენ რომ ჩვენ ექმა ეხოსკოპისტებმა დაუსვან 100%-იანი დიაგნოზი, მაგრამ ეგრე არ არსებობს. არის ისეთი დაავადებები, რომ შეიძლება დავსვათ დიაგნოზი, მაგალითად ნაღვლების ბუშტის ნალკეჭოვანი დაავადების თუ რაიმე გართულება არის, თუ არის კეჭის გავლა თირკმელში, ეს უკვე ესეთი დიაგნოზებია, რომ 100%-იანად ჩვენს ვსვავ დიაგნოზს, მაგრამ არის ესეთი დაავადებები, როცა ექიმი ეხოსკოპისტ არ აქვს უფლება, რომ დასვას ეს დიაგნოზი. თუ არის რამე წარმონაქმნი, ჩვენ ვცდილობთ მე გადავამისამართოთ უკვე ჩვენი პაციენტები უფრო მაღალ ხარისხოვან გამოკვლევებზე. რას ვითვალისწინებთ ჩვენ, ეს არის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, მაგნიტურ გასტროსკოპიებს ვიგულისხმებ რენტგენის გამოკვლევებს, ამიტომაც საჭირო არის მერე რომ ექიმა გააგრძელოს მაგითი გამოკვლევა აი ამ პერიოდში, რომ სწორი დიაგნოზი დავსვათ. არის კიდე მანიპულაციები, რომელიც ხდება ულტრაგერითი გამოკვლევის ქვეშ, ეს არის ბიოფსიები და პუნქციები. ეგეც სავალდებულო ხდება და მნიშვნელოვანია სარძევი ჯირკვლის, ფარისებულ ჯირკვლის, ღვირძლის და თირკმლის წარმონაქმნების პერიოდში. ამ ხარია რომ ესეც უტრაბგერტი დიაგნოსტიკის მეთოდების ქვეშ კეთდება ეს ყველაფერი. ამიტომაც ექიმს ეხოსკოპის არ აქვს უფლება რომ 100%-იანი დიაგნოზი დასვას და მაგით შემოიფარგლოს პაციენტის გამოკვლევით. დიახ. ანუ თქვენ ეხოსკოპის შემდეგ კიდევ ცალკე სხვა გამოკვლევებია, რომელიც ძირითადად დედაქალაქში ტარდება ალბათ. დიახ, დიახ. ახლა აფსიდეში და ლაბორატორიული გამოკვლევები ძალიან კარგად ტარდება და საკმაოდ კვალიფიკაციები გვაქვს, ტექნოლოგიებიც გვაქვს, რენტგენის ჩვენ კარგად გვაქვს, მაგრამ რაც შეეხება ბიოპსიას და გასტროსკოპიას, ხომ რამდენადაც გვაქვს ინფორმაცია? დიახ, თბილისში ვაგზავნით და ჩვენ პაციენტები იმდენად მიეჩვიან, უკვე იციან, რომ რაიმე თუ გართულება არის, უკვე იციან, ვის უნდა მიმართონ. ამიტომაც რასაც მე მუშ ფოტოლის გავალობაში ჩვენი პაციენტების კულტურაც აი გაიზარდა უკვე, თუ რაიმე ცვლილებები აქვს, ცდილობენ რომ დროულად მოგმართონ ჩვენ ახლა, რომ დიაგნოზი სწორი დასმის შემდეგ უკვე იციან, რომ გამოჯანმრთელებას უფრო მეტი პროცენტი აქვს ვიდრე დაგვიანებულ პერიოდში უკვე. თქვენ აღნიშნეთ რომ მრავალი წელია უკვე რაც მეში მუშაობთ ახალციხეში ამ მიმართულებით, ძალიან საინტერესოა თქვენი საქმიანობიდან გამომდინარე რომ გითხრათ თქვენი პრაქტიკული გამოცდილებიდან გამომდინარე, ქალბატონო დალი, ძირითადად ვინ არის რასახის დაავადებებით მოდიან თქვენთან თქვენი პაციენტები? მინდა აღნიშნო რომ ამ დღის გავალობაში უკვე მე მომართავ ტენდენცია გვაქვს. კი, ტენდენცია არანერი არ არის, მე მინდა ვთქვა, მე მინდა აღნიშნო რომ ყველა ასაკის მოსახლეობა მოდის ჩვენთან. ყველა ასაკის, ეს მამაკაცი იქნება თუ ქალი, ბავშვი იქნება თუ ახალშობილი, მაგრამ მე არ შემიძლია აი ვთქვა რომ ამა და თუ ის პრობლემა უფრო მეტად ჭარბობს. მე არ შემიძლია თქვა რომ აი ნაპრიმერ ღვიძლის სიმსივნეები უფრო მეტად გამოხატული ან თირკმლის ან მკერდის რაღაცნაირად ამ უსრის გავლობაში მე ხვდები რომ ერთნაირად არის გამოხატული აი სიმსივნეებიც. კულტურაც რომ გაიზარდა ხალხი, შეიძლება მე ვთქვა რომ ეს სიმსივნეები უფრო მეტად უკვე აშინებს ამ პაციენტებს და ამიტომაც უფრო დროულად მოდიან ახლა. მაგრამ ვერ გამოყოფ რომ აი ეს ტენდენცია არის ახლა, უბრალოდ პაციენტს რომ უჭირს, მაშინ მოდის ახლა. მინდა პროფილაქტიკისთვის ძალიან იშვიათად და მინდა ახლა ეთერით მიმართო ჩვენ პაციენტებს, რომ თუ თქვენ გინდათ რომ პრობლემები ნაკლებად ქონდეთ ჯანმრთელობის ხრივ, წელიწადში ერთხელ მაინც მოგმართოთ ჩვენ, რომ დაადგინოთ გაქვთ თუ არა რაიმე ცვლილებები აი ორგანიზმში.
ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონ დალი, ჩვენი საეთერო დრო უკვე ამოიწურა, უნდა დაგემშვიდობოთ და მადლობა გითხრათ საინტერესო რჩევებისათვის. იმედი გვაქვს, რომ თქვენს ამ მიმართვასაც გაითვალისწინებს ჩვენი მსმენელი და მაყურებელი და რა თქმა უნდა პროფილაქტიკის მიზნით მაინც გესტუმრებათ წელწადში ერთხელ, თუ იმედია რომ არ შეაწუხებს და მხოლოდ პროფილაქტიკისთვის გესტუმრებათ. მე უნდა დავამშვიდობო ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს და გითხრათ, რომ ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.